Здарова, друзья! Вимпофებით ნაიომნიკების მენიუში, აი ესეთი ნაიომნიკები არიან. Охотники, козлови, надежда, хара. Авиყვანთ харас, აი ესე. Хара, ზეთია ჟელეზა. აი ესეთი ნაიომნიკია, უმაგრესი хара. ნახე რა ხელაში თითაა წარმოგდენილი. ზეთია ჟელეზა. Хара, ზეთია ჟელეზა, უმაგრესი. აი ესეთი ნაიომნიკი, კაცი კი არა, ქალია. იმენა ქალი მეზღვილი. ნახე. ამ თამაში ქალი მებრძოლებიც არის, მარტო კაცები კი არ არის. აი ესეთი უმაგრესი ქალი დიდი შიტით, რომელსაც ავიღვანთ და დავაჩვენებთ მეგობრებო. ხარა, ზეთია ჟელეზა. აი კიდევ ერთხელ გადავხედოთ, უმაგრესი ქალი, სუკუნთი ქალია. ნახეთ, ნახე როგორ იყურება ბეზ ბაზარა. უმაგრესი ქალი, ქალი ნაიომნიკი, ზეთია ჟელეზა, ხარა. ავიყვანთ აი ესე. სროლაგა გემის დაცვა. ბაზარი არ არის, ავიყვანოთ. Я плачу тем, кто не боится опасности. ესე ხარა, ავიყვანეთ. ნოვაი ჩლენ გამანდა, ზეთია ჟელეზა, ხარა. ნუ ჩლენში ავიყვანეთ, ხა შეგვიძლია ვნახოთ. ოცენტი აქვს სროლა, 24% სროლა. აა, გემის დაცვა, აბორდაჟი და სროლა. ჩვენ კომანდა. ნაზარი არა, ესეთი საუკეთესო არ არის, მაგრამ არც ისე ცუდი. Ну, ძალიან მაგარი. მოკლე ვიდეო აქვს, მოჩა, მეტი ვიდეო აღარ იქნება.